გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ ეროვნულების ამ კონკრეტულ დავალებაზე. ეს არის task 6, რომელიც გახლავთ დიალოგები და სადაც თქვენი მოთხოვნა არის, რომ ესე იგი უნდა შეავსოთ იმგვარად, რომ დიალოგი იყოს ლოგიკური და სწორი. ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია წავიკითხოთ წინადადება, რა წერია, ჩასასმელების ვარიანტები, რა თქმა უნდა, ავარჩიოთ. და ამის შემდეგ კი შემდგომი უნდა წავიკითხოთ აუცილებლად გამომდინარე იქიდან რომ შეიძლება ჩასასმელში რომელიღაცა მეორეც იყოს სწორი პასუხი, თუმცა აი შემდგომი პასუხი არ ებმოდეს. მოდი დავიწყოთ და გავაკეთოთ ერთად. So, hi Lucy, how are things with your exam? Is there anything in particular I can help you with? Ну, მოკლედ რაღაც დახმარებას თავაზობს, ხო? ლოგიკური ასეთ შემთხვევაში მადლობით შეიძლება ადამიანმა უპასუხოს და thanks for offering me your help და მეორე გვაქვს thanks a lot Daniel. განვიხილოთ მაგალითად B. I will let you know if I have some problem. ხო, ანუ გეტყვი თუ პრობლემა მაქვს და შემდეგ ეს ეუბნება რომ have you tried breaking each topic down? ანუ თუ შეეცადეო რომ საკითხები დაყო, ასე ვთქვათ. შესაბამისად ვერ იქნება, იმიტომ რომ თუ მექნებაო, თუ დამჭირდება დახმარება, გეტყვიო, ანუ იდეაში სჭირდება. მოდი ვნახოთ E. Thanks a lot, Daniel. I'm really worried about my economics exam. I feel like I don't understand some topics fully. ანუ კარგად არ მესმისო და შესაბამისად სთავაზობს რომ ეს საკითხები დაყოს. Nahot. Have you tried breaking each topic down into smaller sections and concentrating on major things only? Nu რაღაცას თავაზობს, შესაბამისად პასუხი ან დიახ უნდა იყოს, ან არა უნდა იყოს. Nu ასეთ შემთხვევაში ერთი გვაქვს და მოდი ვნახოთ რამდენად ჩდება. Yes, I've been doing that. That ანუ ამ შემთხვევაში მიემართება იმ რჩევას, რომელიც მან უთხრა. I make flashcards for the key questions and try to connect them. But then I get lost in all the detail. I'm frustrating. Კაი ბატონო. Nu ეს იდეა არ მოიწონა, ასე ვთქვათ, თვითონაც აკეთებს, მაგრამ არ ამართლებს. მოდი ვნახოთ შემდეგი რას თავაზობს. What about having a short rest? Like step away for a while, clear your head, then come back. რჩევები. Nu რჩევებზე რადგან ჰევით დახსვა შეკითხვა ლოგიკურია, რომ პასუხი შეიძლება ჰევით იყოს, ან have not it. და ვნახოთ, I haven't really thought of having a short rest. და ნამდვილად ეს არის, იმიტომ რომ ერთ-ერთი მიესადაგება წინა შეკითხვაში დასმულ შეკითხვას. While studying, I just don't want to fall behind. ანუ ჩამორჩენაზე ღელავს. ანუ ლოგიკურად მაშინ შემდგომში რაღაც ჩამორჩენაზე უნდა იყოს საუბარი და ვნახოთ. An hour's rest won't make you fall behind. Sometimes when I feel overtired, I go play the guitar, and when I come back, the problem does not seem as bad. გიტარაზე საუბრობს, რაღაცა მე მგონი უნდა ებმოდეს ლოგიკურად და აბატონო, hey, I wish I could play the guitar. I prefer to just scroll through my phone if I take a break. კი ბატონო, ანუ რაღაცა სხვა რაღაცით გავდება. Okay, აგრძელებს რომ even that might help. The point is to rest. ანუ თავარია დავისვენოთ. Your brain needs some rest too. დასვენება ჭირდება და brain-ზე აქცენტი გაკეთებული და ლოგიკურად შემდგომ წინადადებაშიც brain-ზე გრძელდება და გვეუბნება რომ everybody's brain needs that actually. You're right, Daniel. Psychologists give me the same advice. Შემდეგ, you're one of the smartest people I know. Just don't overwork yourself. You will pass that exam, no doubt. Nu ამშვიდებს რომ ჩააბარებს და შესაბამისად ლოგიკურად რაც შეიძლება ჩაჯდეს იქნება I hope I will. იმიტომ რომ აქ წერია რომ you will pass the exam და I will, ანუ მომავალში გადაგვისროლა. Thank you for encouraging me. კი ბატონო, შემდგომ ეუბნება რომ thank you for you taking my advice. It helps me to be encouraged, believe me. ესე იგი მეხუთეს რაც შეეხება ნახოთ აქ ეუბნება რომ you're one of the smartest people I know. Just don't overwork yourself. You will pass the exam, no doubt. Da abatono, I hope I will. Thanks for encouraging me. Thank you for taking my advice.
It helps to be encouraged, believe me. სულ ეს არის დროებით.